გამარჯობა. დაიჯერებთ, რომ ჰოუმერში სახლის შეძენა მხოლოდ 1000 დოლარად შეგიძლიათ? ჩვენთან სააღდგომო შეთავაზებების დრო დადგა. 15 აპრილამდე შესაძლებლობა გაქვთ 20 სახლიდან ერთ-ერთი მინიმალური თანამონაწილეობით შეიძინოთ. ხელშეკრულების გაფორმებისას იხდით მხოლოდ 1000 დოლარს. 2026 წლის ბოლომდე გადახდას თვეში 480 დოლარით გააგრძელებთ. 2027 წელს, ანუ მშენებლობის დასრულებამდე, თვეში 650 დოლარს გადაიხდით. დარჩენილი ღირებულება შეგიძლიათ მშენებლობის დასრულებისას დაფაროთ. თუ სახლის ერთიანი გადახდით შეძენას ფიქრობთ, თქვენთვის განსაკუთრებული პირობა გვაქვს. ერთსაძინებლიანი სახლის შეძენისას თქვენ მიიღებთ 20,000 ლარიან ფასდაკლებას, ორსაძინებლიანის შეძენისას 30,000 ლარს, სამსაძინებლიანი სახლის შესაძენად კი 40,000 ლარიანი ფასდაკლებით შეგიძლიათ ისარგებლოთ. პროექტი Homer Alpha დიღომში, ამერიკის საელჩოსა და ოლიმპიური აუზის მიმდებარედ, ბობ ვოლშის ქუჩაზე მდებარეობს. იგი 24,500 კვადრატულ მეტრზეა განთავსებული და ოთხ საცხოვრებელ კორპუსს მოიცავს. რეკრეაციულ ზონასთან ერთად თქვენ აქ მრავალფეროვანი ინფრასტრუქტურა დაგვხვდებათ. შეგახსენებთ, აქცია 15 აპრილამდე მხოლოდ 20 სახლზე ვრცელდება. გამოიყენეთ სააღდგომო შეთავაზება. დაგვიკავშირდით დღესვე ან გვეწვიეთ გაყიდვების ოფისებში.